გამარჯობა, ჩემოწირფას მეგობრებო. დღეს მინდა გესაუბრო ძალიან საჭირო თემაზე, რომელსაც ქვია სიზარმაცე. ფაქტობრივად, ყველა ჩვენგანისთვის მეტნაკლებად ნაცნობი ცნება, ერთხელ მაინც დაგუზარებია ყველას რაღაცა ცხოვრებაში. და თქვენიც ალბათ როგორ მიყვარს მე განმარტებები. შესაბამისად, აი ამას წინ მოусმენ ძალიან საინტერესო განმარტება. სიზარმაცთან დაკავშირებით, რომელიც დამამახსოვრდა, მინდა გაგზიარო და მე მგონი ძალიან კარგად არის შერჩეული თვითონ ეს ფორმა. და კარგად ასახავს შინაარსს და რაც ვთავარი დაგვეხმარება რაღაცნაირად თავი ავირიდოთ ამ ესეთი უსიამოვნო რამისგანაც არის სიზარმაცე. მოკლედ, ფრაზა არის ასეთი, რომ სიზარმაცე წარმოადგენს ფიქრის პერიოდს გადაწყვეტილების მიღების წინ. ანუ სანამ ტვინი ფიქრობს, გავაკეთო ეს თუ არ გავაკეთო, ხო? აი იმ წინარე პერიოდს ეძახის სიზარმაცეს. და როცა ჩვენ ვამბობთ, მე მეზარება რომ ეს გავაკეთო, რეალურად ვფიქრობ გავაკეთო თუ არ გავაკეთო, რა. Ну, შესაბამისად, ამ გამარტებიდან გამომდინარე, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ როგორც კი გადავწყვეტ, გავაკეთო თუ არ გავაკეთო, სიზარმაცის ცნება მაშინვე ანულირდება იქ, ვინაიდან ნუ უკვე გადაწყვეტილება მიღებულია, ხო? არ მინდა არ ვაკეთებ, მინდა ვაკეთებ დაუშვათ. მაგრამ ალბათ გესმით, რომ აქ უკვე მეორე პრობლემატიკა შემოდის, რომელსაც ქვია საერთოდ არჩევნის მიღების დიდი პრობლემა, რომელიც კაცმა რა თქოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი საკითხია საერთოდ კაცობრიობის ისტორიაში, ვინაიდან ბევრ ადამიანს საერთოდ არ აქვს ამის უნარი სამწუხაროდ, ან არ აქვს გავარჯიშებული, ასე ვთქვათ. გესმით ალბათ ამის შემდეგ რატომ არის დაკავშირებული სიზარმაცის ცნება ზოგადად ბავშვურ ინფანტილიზმთან, ხო? ვინაიდან და რადგანაც ახლა ბავშვს ჩვენ არავინ არ ვავალდებულებთ, რომ მიიღოს გადაწყვეტილება. სწორედ მაგაშია განსხვავება, ხო? ანუ ბავშვი არ მიდის არჩევნებში, მაგალითად ამ ხმას არ აძლევს, ვინაიდან ეგ არის გადაწყვეტილება. გარდა ამისა, ბევრ სხვა რაღაცასაც არ ირჩევს ხოლმე ბავშვი, ვინაიდან გადაწყვეტილების მიღება, ეს არის პასუხისმგებლობა. და პასუხისმგებლობა კი არის დასრულის მახასიათებელი ცნება ზოგადად. აი მაგით განსხვავდება ბავშვის დასრულისგან, ძალიან მარტივად რომ ვთქვა, რომ დასრულს აქ აღებული პასუხისმგებლობა საკუთარ ცხოვრებაზე და ბავშვს არა. თალკე ამბავია, რომ ჩემი აზრით ახლა პატარა ბავშვებსაც კი უნდა მიცოთ ხოლმე საშუალება, რომ რაღაცა მცირედი არჩიოს თვითონ დამოუკიდებლად ლოგიკის გარეშე, საიმიცოდ რომ გაეწაფოს რაღაცნაირად ამაში და ნუ მაგაზე თუ კიდე მე თალკე ვიდეო ჩავწეროთ, ვინაიდან დიდ და მნიშვნელოვანი ცნებაა ჩემი აზრით. მაგრამ თვითონ აი ეს მომენტი, როდესაც ჩვენ გვიწევს გადაწყვეტილების მიღება, ეს არ არის ცალსახოვანი, ალბათ გესმით. მე მაგალითად ვიცნობ ისეთ ადამიანებს, ვისაც ბევრად ურჩევნია, რომ სხვა მაირჩიოს მის მაგივრად და სხვა მაიღოს პასუხისმგებლობა და თვითონ იყოს ძალიან მშვიდად. თუმცა ვიცნობ ისეთებსაც, ვის კატეგორიულად მიუღებელია მისთვის და აუცილებლად თვითონ უნდა აერჩიოს და თვითონ უნდა იტვირთოს მთელი ეს პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე, ვინაიდან ალბათ გესმით თქვენ, ეს ორი განსხვავებული როლია. ერთი არის ადამიანი, რომელიც არის მძღოლი, ასე ვთქვათ, საჭესთაზის თავის ცხოვრების ამ ავტომობილის საჭესთან და მეორე არის, ნუ აი მის გვერდით მგზავრი, რომელიც ძალიან მშვიდად მიყვება დინებას, ხო, სადაც წაიყვანენ იქ წავა. ეგ არის ჩვეულებრივი ამბავი, ვინაიდან როდესაც ჩვენ არ ვირჩევთ ჩვენ ცხოვრებაში, რაღაცა გადაწყვეტილებებს არ ვიღებთ, აუცილებლად ვინმე სხვა მიიღებს, ვინაიდან გადაწყვეტილება უნდა იქნას მიღებული ზოგადად. ისე არ შეიძლება, რომ დავტოვოთ ყველაფერი ესე ზერელად. ხო და ამ შემთხვევაში ახლა ძალიან ჯანსაღად უნდა განსაზღვროთ ხოლმე ჩვენ, ხო, რომელ პოზიციაზე ვართ ზოგადად. ანუ ეს არც კარგი არ არის, არც ცუდი არ არის. უბრალოდ უნდა ავირჩიოთ ჩვენ ახლა ჩვენი ფსიქოტიპი, ჩვენი, რა ვიცი, შინაგანი მე, ძღოლია ცხოვრებაში, თუ მგზავრია ცხოვრებაში. არაფერი განსაკუთრებული არ არის ამაში, უბრალოდ ეს არის ჩვენი არჩევანი ისევ და ისევ. და აი მე ზოგადად აი არასქმასზე კისქმასთან დაკავშირებით, ხო, როდესაც უკვე მიდგება ამ სიზარმაცესთან საქმე, რომ ეზარება საქმის გაკეთება, მაგრამ ვიცი რომ ჭირდება. აი მან თუ არასქმა არის უაღრესად დიდი სულიერი მოძრაობა თუ გნებავთ,
ვინაიდან და რადგანაც ძალიან ბევრი ფაქტორი შემოდის და მით უმეტეს საქართველოში ალბათ გესმით თქვენ ყოველს გვეუხერხულება ხოლმე არასქმა. აი როგორ მერე ხო ადამიანს ეწყინება და უი უხერხულია და ნუ როგორ იქნება და რახა მე მთხოვს აუცილებლად უნდა გავაკეთო და ნუ მოკლედ რა მილიონი ასეთი ფრაზა შემოდის უცებ. და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, შემოდის ის ფაქტორიც, რომ თუ გავაკეთებ, მივიღებ და უშოთ რაღაცა ჰონორარს, ან არამატერიალურ რამე ბენეფიტს, ხო, მაგალითად პრესტიჟს, და თუ არ გავაკეთებ, ამ ყველაფერს ვერ მივიღებ გასაგებია. და აი ამაში არის სწორედ მერე დილემა, რა, ხო ხვდებით, აი სირთულე მთელი მაგაში არის, რომ ერთის მხრივ რაღაცა კარგს მივიღებ, მაგრამ უნდა დავუთმო მთელი ჩემი დრო და ყურადღება ამ საქმეს, რომელიც არ მომწონს. და მეორე მხრივ არის, რომ ამ ყველაფერს ვერ მივიღებ, სამაგიეროდ ავიცილებ სტრესს და უკმაყოფილებას და მექნება ბევრი ცარიელი დრო, ხო, თავისუფალი. ხო და აი ამ მოკლედ მაღალ ნოტზე უნდა შემოვიტანოთ კიდევ უფრო ფილოსოფიური გაგება, რომელიც ეხება ძალიან გრძელვადიანად გაწელილ სიზარმაცეს. აი თუ კი თქვენ ცხოვრებაში დიდხანს გეზარებათ რაღაცების კეთება და მაგალითად სამსახურში რასაც გავალებენ, ანუ ერთი და ორი შემთხვევა კი არ არის რაღაცა დაგეზარეთ, არამედ დიდხნის განმავლობაში გეზარებათ, ან თქვენ სწავლაში მაგალითად რასაც სწავლობთ, რასაც არ დაგავალებენ, ყველაფერი გეზარებათ და რასაც არ გიკითხავენ, ყველაფერი უინტერესოა და ყველაფერი გეზარებათ. აი გრძელვადიანი სიზარმაცე არის პირდაპირ გაგებით თქვენი სულის პროტესტი აი ამ გზის მიმართ, რომელსაც თქვენ მიყვებით. და ამას ძალიან ყურადღებით უნდა დაუგდოთ ყური, ვინაიდან და რადგანაც თუ კი ჩვენ ასე თქვა სულის ძახილს არ უსმენთ, ეს მერე ძალიან ცუდად ბრუნდება ხოლმე ჩვენ ცხოვრებაში და ალბათ იცით თქვენ ესეთი მაგალითები და იცნობთ ასეთ ხალხს, ვისაც დაუშვათ ჩვენი გადასახედიდან ეს გარედან რა უყურებთ, ნუ ძალიან აწყობილი ცხოვრება აქვს, ხო, რასაც ჩვენ ვეძახით, დაუშვათ კარიერა აქვს აწყობილი, ოჯახი აქვს ძალიან ლამაზი, ხო, ბავშვები ჩაცმული, დახურული, კარგად სწავლობენ რაღაცა პრესტიჟულ სკოლაში, რა ვიცი, მიკი ძაღლი, კატა, მანქანა, აგარაკი, დასვენება ორჯერ წელიწადში კარკურო ტებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ანუ ყველაფერი აქვს ადამიანს. მაგრამ არის ქრონიკულად უკმაყოფილო, გაღიზიანებული, გამოფიტული და მოკლედ სულ რაღაცით უკმაყოფილოა თავის ცხოვრებაში და ჩვენ ამ შემთხვევაში ძალიან გვიკურს ხოლმე აი გარდა რომ უყურებთ, თუ რა ნამუსით შეიძლება წუწუნებდეს და ბუზღუნებდეს ადამიანი, რომელსაც ყველაფერი აწყობილი აქვს თითქოს და, ხო? და ხშირ შემთხვევაში ასეთ ადამიანს უბრალოდ სულის ძახილი აქვს ძალიან ჩახშობილი თავის თავში და არ ფიქრობს იმაზე, რომ რაღაცას ისე არაკეთებს, როგორც საჭიროა. ანუ სიზარმაცე აქ დაძლეული არასწორი ხერხით, ხო ხვდებით? ანუ ეგაც ცალკე ხერხია, რომ ჩვენ სიზარმაცე დაუშვათ, გავაჩუმოთ ჩვენი სულიერი მანქანებით, ხო? თქვა, ჩვენ ხა გაჩუმდი, ეს აუცილებელია, რომ გაკეთდეს, მე რა რო არ მაინტერესებს, მაინც უნდა გავაკეთო, იმიტომ რომ იქნება ეს და მე ჭირდება ცხოვრებაში, ხო? და ეგეთი ხალხი არსებობს, კარიერისტები და ძალიან ყოჩაღი ადამიანები და დიდი პასუხისმგებლობის მქონე ესეთი პირები, ნუ რა ვიცი, მე დიდი პატივისცემით ვეპყრობი ასეთ ხალხს, მაგრამ როგორ გითხრათ, როდესაც ჩვენ არ ვუსმენ ჩვენ საკუთარ შინაგან მეს, აუცილებლად ავწდებით გზას. და ეს შეიძლება მოხდეს ორ ვარიანტში. ერთი ვარიანტი არის, როდესაც სხვა მაირჩია ჩვენს მაგივრად ეს ჩვენი გზა და ჩვენ უბრალოდ მიყვებით ამ დინებას და არ მოგწონს ეს დინება, მაგრამ ვერაფერს ვერ შვებით, იმიტომ რომ ამით შვევა არა გვაქვს. და მეორე გზა არის, როდესაც ჩვენ შეგვეშალა არჩევანი. და ესეთი რაღაცა ჩვეულებრივად შეიძლება მოხდეს, ვინაიდან ყოველნი კაცნი ვართ და ნუ რა მოხდა, ახლა ყოველას გვეშლება, ხო? შეიძლება რომ რაღაცა მომენტში კი გვეზარებოდა და კი არ გვინდოდა, მაგრამ ჩვენ თავ ძვლიეთ და მაინც გავყევით ამ გზას და რაღაცა მომენტში ხვდებით, რომ ეს არ იყოს სწორი. და ამიტომ შესაბამისად სიზარმაცეს ნუ უყურებთ მთლად ეს ზერელეთ, რომ აპრიორი ცუდია, ხო? 100%-იანი ცუდია და მე ხა ამას ჩავახშობ და მერე ვიქნები შოკოლადში და მერე მექნება ყველაფერი აწყობილი. არა. თუ ერთხელ მეზარება, ორჯერ მეზარება, სამჯერ მეზარება, ოთხჯერ მეზარება, ეგ იმას ნიშნავს, რომ რაღაცა არასწორად მიდის თქვენ საქმეში, ხო? იმიტომ რომ შეუძლებელია ის საქმე, რომელიც გიყვარდა, რომელიც სიამოვნებს, უგეზარებოდეთ. ეგ არის გამორიცხული.
Ase rom, ce mă zic pasul meu cobrebo, ai smintu tramet cot, cu un twist, hes, imediat ia ictem bat sa sarke blot, cu un twist, da sa interesoi o, tot rom hari da uci rota marx, da tu ger ar mogo bit, da ci re subscribe, scoi uite, rat comuna da like it. Madloba, armata eu zgisuret, nahondis.